კალაძემ პრეს-კონფერენციაზე მეორე ვიდეო-მასალაც აჩვენა. ეს არის კადრები, რომელთა გამოც ქართული ოცნების ლიდერის მტკიცებით სერგო კიღურაძე აიყვანეს. კადრები დაბა, კულაშშია, გადაღებული და სააგენტო ინფოცხრის მიერ 12 აგვისტოს არის ატვირთული. ამას არის მიხედვით სპორტის მინისტრმა ლადო ვარძელაშვილმა სპორტული მოედანი მოინახულა. იქ კი სიტყვით სერგო კიღურაძეც გამოვიდა და სამინისტროს მიმართ კონკრეტული პრეტენზიები ღიად გამოთქვა. გამოსვლისას კახი კალაძემ სამტრადიაში გააქტიურებულ ეგრეთ წოდებულ ზონდერ-ბრიგადებზეც ისაუბრა. მაჟორიტარობის კანდიდატის ინფორმაციით სამტრადიაში რამდენიმე დღის წინ სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი ლადო ვარძელაშვილი სროლის სახეობათა ფედერაციის ხელმძღვანელ გიორგი უდესიანთან და ეგრეთ წოდებულ ზონდერ-დაჯგუფებებთან ერთად ჩავიდა. ხმარებიან და ალბათ იქნება შედეგი და ჩვენც შედეგით უპასუხოთ. ესე პირობებში იზრდებიან ოლიმპიურ ჩემპიონებს და მსოფლიო ჩემპიონებს. კაი პირობებში მე ვეღარ იგებდი. აი ამ დარბაზში ვარჯიშობ, მე ზუსტად 15 წელია. სამჯერ გახვდი საქართველოს ჩემპიონი ამ დარბაზიდან. მაგრამ დღეს ყავდა სტუმრად ვარძელაშვილი, რომელიც პირდება უკვე მესამედ მოდიან და გაგიკეთებთ. თქვენ კარგად ხედავთ რომ რა არის გაკეთებული ამ დარბაზში არაფერი. თურმე გაკეთებული ჩვენი სრულებითა და ჩვენი მოჭიდავებითაა გაკეთებული და რატომაცა მოჭიდავები ეხა დაჭირდათ გვერდში დგომა და მათ გონიათ რომ რადგან მოჭიდავები არიან და რადგან განათლება ნაკლები აქვს და მათ გვერდში დაუდგებიან და მაგაც ცუცაქციელს ვერ ხედავენ, ნამდვილად არ ფიქრობთ ეგრე? ჩვენ ნამდვილად ხედავთ მათ ცუცაქციელს და ნამდვილად არ დაუდგებით ამ პიროვნებებს გვერდით როგორც სპორტსმენები. აუცილებლად რატომ არ გაკეთა 8 წლის მანძილზე და 12 წლის მანძილზე და 18 წლის მანძილზე არ გაკეთებულა არაფერი, ისე ვისია როგორც იყო.